ფიქრობ, რომ ძალიან რთული იქნება ამ ყველაფრის ეტაპობრივად შესრულება. ძალიან ბევრ სირთულეს უკავშირდება კომპლექსური სამუშაო გასაწევი. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება არა მარტო მინისტრს და მის, ასე ვთქვათ, მეუღლეს, მინისტრს, არამედ მის გუნდსაც, ხო? ბოლო პერიოდში თქვენ გვწარდებოდით კულტურის სამინისტროში და რამდენიმე ადამიანთან ერთად წარდექით. ჩვენ და ასე განცხადდა ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ადამიანები მოიაზრებოდნენ მინისტრის მოადგილეების პოსტზე. ამ უკანასკნელმა გამოიწვია ნებართვა გელბა, აზრთა სხვადასხვაობა. თუ დარჩებიან ეს ადამიანები, ანუ შეინარჩუნებს თუ არა, ვინც თქვენ მიგაჩნიათ იმ ადამიანებიდან პოსტებზე, თქვენი მინისტრების დანიშნვის შემთხვევაში, თუ არ და რა პრინციპით აირჩიეთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ საქმე მეფურებდა გამოაცხოს, დაპორებდა გამოაცხოს ძირითადად ასიანთან. და საკმაოდ დიდი პროფესიონალიზმი ჭირდება და საკმაოდ რთული სამუშაო იქნება შესაძლებელი. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში თქო, თქვენ ჩამოყალიბებული ვინ იქნებიან თქვენს ქუჩში მინისტრის მოადგილეების პოსტზე. დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა უნდა გავმართო ერთი რამ, რაც მასმედიამ არასწორად გააჩინა და შეიძლება რომელიმე რესპონდენტმაც არასწორად თქვა, რომ მე იმ ადამიანებთან ერთად არ ყოფილვარ იმ დროს. ის იყო მუშა ჯგუფის შეცვლა, იქ არ არის აუცილებელი კანდიდატი მივიდეს. მე ვიყავი მანამდე 4 მოადგილეს მინისტრისაც ვესაუბრე, შემდეგ უკვე მოგვიანებით ეს 3 დღის წინ და ბატონ რუგოასაც ვესაუბრე და ჩვენი საუბარი ნიშნავდა რას და გამოიგოთ ერთი რამ, რომ მინისტრები და თანამშრომლები მოდიან და მიდიან, მარადიულია ის კულტურა, რომელსაც უნდა ემსახურებოდნენ ისინი. ბევრია კანდიდატურა, 15 ადამიანია დაახლოებით, გეტყვით, ეს შემიძლია მხოლოდ ამ ეტაპზე გითხრათ, ხოლო მუშა ჯგუფები არც ერთი წესით მუშა ჯგუფებში შესული ადამიანები არასოდეს არ მოიაზრებიან ხოლმე ამ მოადგილეებად, გამრავლებენ ადგილზე, იმიტომ რომ არის მუშა ჯგუფები, სადაც ადამიანი საფას მუშაობს, მაგრამ მას არავითარი პრეტენზია არ აქვს, რომ ის შემდეგ გააგრძელებს უბრალოდ იმ უწყებაში სამსახურს. მე მინდა ყველგან გავაფრთხილო თქვენი ბათუმზე, სიგნალზე, მესტიაზე, ასე შემდეგ, აღმოჩენის განაჯზე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის არქიტექტურა, რომელიც აბსოლუტურად უბარგავს პიროვნულ სახელს, ხელოვნებას, რომელიც არის არქიტექტურა, რომელიც არის არაფერი ღირებული არ არის. პირველად მე ვიყავი მესტიაში წელს 3 ჯერ და იქ რაღაც კოშკების გვერდზე შემდება რაღაც დაკლაკნული პოლიციის შემო, რომელიც არის საშინელება, რომელიც არის მართლა ამაზენი ზუსტად ეს სიტყვა თქვა. ყველა ამბობს იმას, რომ ბალკონმა დაკარგა თავისი სახე, მესტიამ დაკარგა თავისი სახე. გამიგრო ბოდიშ ფიქრიმე რომ გასვდეთ, გერმანელი კაცი იყო მესტიაში ჩამოსული. ჩამოვიდა თბილისში და მეგობრებს უთხრა: "წადით, ნახეთ მესტიას სანამ დაუმახინჯებ." აი მანამდე მოხდა. ხო, აი ტურინზე ალბარაკი და ტურისტებს რამოსნოთ ეხა ის დაკლაკნული ცხოვრება თუ სამრეკოში, ხო? და ასე უშგულსაც იმალაპარაკე, რომ შეიძლება რაღაცა უშგულს გავუკეთებ, რომ მოკლედ თანამედროვე რესტავრაცია არის საშიშნო გამრავლებაში და მე მინდა რომ თქვენ თქვა ამაზე კაფეო პასუხი, რომ გონი ჯერა დაგიწევი და სამსახურ პრინციპოსო კაფეო თქვა, რომ ეს არ შეიძლება დამთავრდეს, იმიტომ რომ ეს არის კატასტროფა. გეთანხმებით, აუცილებლად დამთავრდება ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მაგამება იქ ვინც ფოტოგრაფიაში მარშალტი, რომელიც იმათაც ვინც მესტიაში არასულა, ბატონო ერეკლე, აი იგული წდებათ, რომ მესტიას მანარი გახდა, ვინც ფოტოსურათებით იცნობს მესტიას სიღნაღს და ასე შემდეგ და ეს აუცილებლად სწორად წარიმართება.